ეთიოპიაში ნაგავსაყრელზე მომხდარ უბედურ შემთხვევას 35 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ნაგვის უზარმაზარი გროვა ეთიოპიის დედაქალაქ ადის აბებაში ჩამოიშალა. ნაგავსაყრელზე უკვე წლებია მოსახლეობა საკვებისა და გამოყენებადი ნივთების მოსაპოვებლად მიდის. ათასობით ადამიანი სწორედ ნაგავსაყრელზე მოპოვებული საკვებით ცხოვრობს. ქალაქში ეს ერთადერთი სივრცეა, სადაც გადამუშავებული პროდუქცია ადამიანებს სიცოცხლეს უნარჩუნებს. 50 წელი ადგილობრივები ტერიტორიაზე საკვებთან ერთად ჯარდს აგროვებენ. ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადების შემთხვევას 35 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. დაშავებულია 28 ადამიანი, მათგან ორი სიცოცხლე საფრთხე ემუქრება. დაზარალებულები ამჟამად ქალაქის საავადმყოფოში არიან გადაყვანილი.